თქვენი ორგანიზაცია წლების განმავლობაში მუშაობდა, სწორედ ციფრები, პროცენტები და ამ ძალიან კარგად იცით რეალურად სად არის პრობლემა და რამდენად მასშტაბურია ის ხარვეზები, რომელზეც პოლიტიკოსებიც საუბრობენ, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ კონკრეტული შედეგი მოყვეს მათ საუბარს და ნაბიჯები გადაიდგას რეალური. Რა სურათი გვაქვს დღეს შრომის უსაფრთხოების კუთხით ქვეყანაში? Მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ თემას უთმოთ საეთერო დროს. Რეალობა გვაქვს ძალიან სავალალო და ის სტატისტიკაც, რაც მოიყვანეს თქვენ, ნათლად აჩვენებს იმ პრობლემის მასშტაბს და სიმწვავეს, რაც დგას ქვეყანაში. დავიწყებ იმაზე საუბრით, რომ აი ძალიან ვიწროდ რომ არ შევხედოთ ამ ერთი ტყიბულის შემთხვევას, მითუმეტეს იმ პროცესში, რომ ტყიბული მართლაც არის განსაკუთრებული შემთხვევა და ცოტა ფართედ რო დავინახოთ ის სურათი, რაც ხდება ქვეყანაში, ჩვენ შეგვიძლია ერთი დასკვნა გამოვიტანოთ. ეს არის დასკვნა, რომელიც ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო ფოსთვის არასდროს არ გამხდარა მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული შრომის უფლების დაცვა და მშრომელების უფლების დაცვა. მის პოლიტიკურ დღისწესრიგში არასდროს არ ყოფილა შრომის საკითხები და ყველა ნაბიჯი, რომელიც იქნა გადადგმული ამ პროცესის მანძილზე, ეს იქნება კანონპროექტის მიღება თუ ასე შემდეგ, არის მხოლოდ მოჩვენებითი, ის არ არის რეალური შედეგები. Ну, реально, чатули იყავით ამ კანონპროექტის განხილვის პროცესში, ხო? Ратом დაпауზდა რეალურად, იმიტომ რომ კანონდებლებიც ამბობენ თავად რომ კი არ არის ჯერ კანონად ქცეული, მიიღეს, მაგრამ არ არის კანონად ქცეული, ხო? Ანუ მისი აღსრულება რეალურად არ დაწყებულა. Რა არის ის მთავარი არგუმენტი, რაც გესმოდათ ამ განხილვების პროცესში? კი ბატონო, უკვე ძალიან ცხადი იყო და პრინციპში არც მალავდნენ ჩვენი მთავრობის წარმომადგენლები იმას, რომ აქ მთავარი საკითხის წარმართველი, ასე ვთქვათ, იყო ეკონომიკის სამინისტრო, რომელიც ცხადად და ღიად ეწინააღმდეგებოდა ამ კანონის ასეთი ფორმით ფორმულირებას და ის პირიქით მთელი ამ სუსტი კანონის, რაც შევიდა პარლამენტში მთავრობის მხრიდან, აი ამ სუსტის დასუსტებასაც ცდილობდა მუდმივად ამ პროცესის მანძილზე და იყო შემთხვევები, როცა მთელი 8 თვის მანძილზე გაიწელა კანონპროექტზე რაღაც ელემენტარული. კი ბატონო, მაგ პერიოდზე გულისხმობ, ჩვენ ღიადაც გავაკეთეთ ამ თაობაზე განცხადება. უბრალოდ პრობლემა არის ის, რომ რეალურად არც ერთი ხელისუფლება, მათ შორის წინა ხელისუფლებაც, რომელიც დღეს საუბრობს იმაზე, რომ ფურცლებზე გვაქვს მხოლოდ კანონმდებლობა, მათი ხელისუფლებაში არსებობის პერიოდში ფურცლებზეც არ ჰქონდა და სწორედ ის ხელისუფლება, რომელმაც გაუქმა ყველა საკანონმდებლო აქტი, რომელიც სოციალური დაცვის გარანტიებს ითვალისწინებდა, გაუქმა შრომის ინსპექცია, მისი მოდერნიზების ნაცვლად. Практиკულად მაშინ შრომის კოდექსი არც არსებობდა, არსებობდა, მაგრამ არ. კი ბატონო, მაშინ ხო, არ არსებობდა არა მხოლოდ კანონმდებლობა, მექანიზმები, ელემენტები, ინტარული დაცვის მექანიზმები და სტატისტიკა, რაზეც თქვენ საუბრობდით, აი გარდაცვალების და დაშავების შემთხვევებშიც მოვიტანე აქ სპეციალურად სტატისტიკა 128 შემთხვევიდან, რომელიც 2017 წლის 9 თვის მანძილზე განხორციელდა, მხოლოდ 11 საქმე წარიმართა სასამართლოში და მათ შორის 75% ამ საქმეების სრულდება არა განაჩენით, არამედ საპროცესო შეთანხმებით, რომლის მაქსიმალური რაოდენობა ეს თანხის არის 500-დან 5000 ლარამდე. ჩვენ ხვდებით, რომ სიცოცხლე არ არის ამ სახელმწიფოსთვის ღირებული მშრომელის სიცოცხლე, არც ერთი მექანიზმი, რომელიც შეეძლო პრევენციისთვის, აი დღეს რა პრევენციაზე ვსაუბრობთ, ხომ? ეს მე ვერ გეტყვით, რომ ამ კანონის მოქმედების პროცესში ის შემთხვევა, რაც გუშინ მოხდა ინგლისის სახელობის შახტაში მოხდებოდა, თუმცა ამ კანონს ჭირდებოდა გაცილებით ადრე ზრუნვა და მიღება, გაცილებით ადრე მსჯელობა იმაზე, როგორ შეექმნა ძლიერი მექანიზმები პრევენციისთვის, მათ შორის და კი ბატონო, რეაგირების მექანიზმებიც იგივე. ლაშა, როდესაც სამართლებრივი პასუხისმგებლობაზე ვსაუბრობთ, მაგალითად დღესაც და გუშინაც დაისვა